რომელ აქციაზე ქონდა? გამორჩეულებით არა ოჯახმა დაიხარა. ყველაფერი მოწესრიგდა. აი სადარბაზო არ გვაქვს ჩაბარებული ეს არ. დიდი ძალიან ლამაზად. ძალიან ეს ანუ მინდა ბატონო დაიყვანო რა არის ძალიან დიდი ეხება ძალიან ჩუღურეთის რაიონში ათეულობით წლების განმავლობაში დაგროვებული პრობლემების მოგვარება ხდება, ვაგებთ გზებს, მიმდინარეობს სანიაღვრო სისტემის მოწესრიგება, კეთდება სათამაშო მოედნები ბავშვებისთვის, კეთდება ტროტუარები, ავარიული სახლების გამაგრება, მაქსიმალურად ვეხმარებით მოსახლეობას იმისათვის, რომ უკეთესი პირობები გქონდეთ და ის რაც დავპირდით შევასრულოთ ბოლომდე, ამიტომაც ვიმუშავებთ და კვლავაც აქტიურად გავაგრძელებთ მუშაობას იმისათვის, რომ თითოეულ ჩვენს თანამოქალაქეს ჰქონდეს უკეთესი საცხოვრებელი პირობები. ჩუღურეთის რაიონში ძალიან ბევრი ქუჩის რეაბილიტაცია მიდის, ზოგი კეთდება კაპიტალურად, ზოგი მიმდინარე სამუშაოებით, რასაკვირველია ჯერ ვცლით წყალკანალიზაციის ქსელებს და შემდეგ უკვე ასფალტის საფარს ვაწესრიგებთ. ასე რომ ჩუღურეთის რაიონში ძალიან ბევრი სასიკეთო ცვლილებები გვექნება. კეთდება გზა და ძალიან გახარებული და კმაყოფილი ვართ ყველა, მთელი მოსახლეობა. ის რომ სკვერიც გაკეთდება პარალელურად და ბავშვებისთვის ეს არის დიდი სიხარული.